ბექას ცხოვრება ერთ წამში შეწყდა. ერთი დარტყმა, ერთი ავარია და სამყარო, რომელშიც ის ფეხზე იდგა, გადაიქცა ტკივილისა და სიჩუმის სამყაროდ, სადაც სხეული აღარ ემორჩილება. დღეს ის ეტოლს არის მიჯაჭვული. კუნთები თითქოს მუდმივ სპაზმში ცხოვრობს, ხოლო სხეულში არის ტკივილი, რომლის იგნორირება შეუძლებელია. და მაინც ბექა ეჭიდება ოცნებას, ისეთ მარტივსა და ნათელს: ოჯახი, შვილები, ჩოხიდან მომდინარე მისი უძველესი გვარის გაგრძელება. მაგრამ ბრძოლის გასაგრძელებლად მას სჭირდება რეაბილიტაცია, თითქმის 7000 დოლარის ღირებულებით, თანხა, რომელიც მისი ოჯახისთვის დაუცლებელია. თქვენი ყოველი შემოწირულობა მხოლოდ დახმარება არ არის. ეს არის შანსი დავუბრუნოთ ბექას მოძრაობა, მომავალი და მისი გვარის ხმა, რომელიც არ უნდა დადუმდეს. დავეხმაროთ მას წამოდგომაში. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.